მოგესალმებით ბატონო სპიკერო, მოგესალმები ჩემს კოლეგებს, თანამოქალაქეებს, ვეცდები ძალიან მოკლედ უპასუხო საკითხებს, რომელიც ოპოზიციამ გააჟღერა. პირველ რიგში აქ მიდის უკვე მართლაც შეთანხმებული და ორკესტრირებული კამპანია, საზოგადოებას დააჯერნენ თითქოს მთელი საქართველო მიდის საქართველოდან. მე მინდა პირდაპირ კითხოთ, ვინც ამაზე განცხადებს აკეთებდით. მიგრაციის სტატისტიკას იცნობთ თუ არ იცნობთ? ანუ იცით თუ არა, რომ მიგრაციის სტატისტიკაში დადებითი განსხვავება, ერთადერთი დადებითი განსხვავება ბოლო 15 წლის და 20 წლის განმავლობაში სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების დროს ფიქსირდება? იცით თუ არა, რომ ნაციონალური მოძრაობის დროს, მმართველობის დროს იყო ყველაზე მაღალი ემიგრაციის მაჩვენებელი, ყველაზე მეტმა ადამიანმა დატოვა საქართველოს სწორედ თქვენი მმართველობის დროს? და მაშინ რომ უვიზო რეჟიმი ქონოდა საქართველოს ევროპასთან, მერწმუნეთ, რომ მართლა შუქის ჩამქრობი არ დარჩებოდა ამ ქვეყანაში. და დღეს თქვენ ყოფნით თავხედობა და გვადანაშაულებთ, თითქოს ხელისუფლება აკეთებს საქმეს, რის გამოც მოქალაქეები მიდიან ამ ქვეყნიდან. ნახეთ სტატისტიკა, ბატონო ბექა, თქვენგან მართლა გამკვირვებია ეს განცხადება. გთხოვთ, რომ შემდეგ სხვამაზე იქნებ გადაამოწმოთ მიგრაციის სტატისტიკა და მე გააკეთოთ ასეთი განცხადებები. რაც შეეხება ბატონი მაჭუტაის განცხადებს, რომ მას ხვა რომ უამრავი მარცხი და გამარჯვებას გადაჩეული სახელმწიფო გავხდით. ნუ თქვენი ტექსტი, რაც გამოსვლაში ქონდათ, იქნებ გამომიგზავნოთ ბატონიკა და თარიღებს ჩაგიწერთ ზუსტად. იმიტომ რომ 200 სოფელი რო დავკარგეთ სამწუხაროდ, მარცხი ეგ იყო. როდესაც თემამ სოფლიომ გაიგო და აღმოჩნდა რომ ხელისუფლება ციხეებში ადამიანებს აწამებდა, აი ეგ იყო მარცხი. როდესაც გაირკვა რომ ხამღამობით საკუთრებას შუქნიდნენ ბიზნესმენები სახელმწიფოს, ეგ იყო მარცხი. და როდესაც რეიდი ჩაატარეს თქვენმა მეგობრებმა მან რუსთავის ორში თუ იმედში და ანტენებს აპატიმრებდნენ, ეგ იყო მარცხი. მაგაზი დიდი მარცხი მაგის მერე არ ყოფილა. ეხლა არის დიდი წარმატებები სპორტში, ეხლა არის წარმატებები ეკონომიკაში, ეხლა არის წარმატებები ინფრასტრუქტურის განახლების მიმართულებით, ტარდება რეფორმები და გვაქვს არაერთი გამოწვევა და პრობლემაც, რაზე საკსასაუბროთ აგვიჩია ხალხმა. ამიტომ ეგ თქვენი ტექსტი გამოგვიგზავნეთ, თარიღებს მე ჩაგიწერთ, უამრავი მარცხი როდის იყო. რაც შეეხება ინფლაციას, ბატონი რომანი აქ არის თუ არ არის? ვერ ხედავ. ბატონ რომან, აი უყურეთ ინფლაცია. აი მაგალითებს მოგიყვანთ უბრალოდ, თქვენ გიყვართ მონაცემები. სინგაპურს აქვს 7%-იანი ინფლაცია და 7.5%-იანი ეკონომიკური ზრდა. გერმანიას აქვს 7.9%-იანი ინფლაცია და 2.9%-იანი ეკონომიკური ზრდა. საქართველოს, აი თქვენ რო ზანეთ ქართული ოცნების გაყალბებული მონაცემებიაო, ჩვენი მონაცემები კი არ არის ეს. მსოფლიო ბანკის ოფიციალური მონაცემია, რომ საქართველოს აქვს 10.4%-იანი ეკონომიკური ზრდა. ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს 8.5%-იანი ინფლაცია და 5.7%-იანი ეკონომიკური ზრდა. ამიტომ ხა თქვენ რა კანონზომიერება დაინახეთ და როგორ ახსენით ეს ამბავი, არ ვიცი, მაგრამ აშკარად საზოგადოება შეკავთ შეცდომაში. ბატონო სპიკერო, დრო რომ დავიმატოთ თუ შეიძლება. რაც შეეხება სახალხო დამცველთან დაკავშირებულ სპეკულაციებს, ერთი წუთი რომ დავიმატოთ უკაცრავად. რაც შეეხება სახალხო დამცველთან დაკავშირებულ სპეკულაციებს, სინამდვილეში წესი სახალხო არჩევის ხდება უფრო გახსნილი მონაწილეობითი კონკურენტული, თუ ნაციონალურ მოძრაობას და ქალბატონ დეკანოიზის არ მოსწონთ ის, რომ მარტო ორი ოპოზიციური პარტია არ შეარჩევს და არ დაამტკიცებს საქართველოს სახალხო დამცველს, ეგ სხვა საკითხია. სინამდვილეში ხდება წესი უფრო ღია, გამჭვირვალე, კონკურენტული და ბევრად მეტ კანდიდატს შეეძლება მონაწილეობა. ყურძენთან დაკავშირებით ბატონ გიორგი ბოტკოლოს მინდა ყოველგვარი შეურაცხყოფის გარეშე უპასუხო, რომ ინფორმაცია, რაც თქვენ აქ მოიყვანეთ, არასწორია უბრალოდ, იმიტომ რომ სახელმწიფომ ფასი კი არ დაადგინა. სახელმწიფომ თქვა, რომ მეშევის ყიდი მინიმუმ 90-ით მეშევის ყიდი ყურძენს, რომელსაც თქვენ ვერ თუ ვერ ჩააბარებთო. აი ეს თქვა სახელმწიფომ და თქვა, რომ 90%-ზე გავაკეთებ სუბსიდიასო. თორე თქვენ რო კერძო შემწყიდველი და ფერმერი ერთმანეთში ფას მოილაპარაკებენ, მაგაში საერთოდ არ ერევა. სახელმწიფო პირიქით მაგაზე ზევიდან აკეთებს სუბსიდირებას. აი ეს არის სიმართლე და ნუ შეკავთ საზოგადო
დამასრულებინეთ თუ შეიძლება. რაც შეეხება განცხადებებს, რა ნაციონალური მოძრაობა რაღაც ჩვენ გვადანაშაულებს იყო პრორუსული პოლიტიკის გატარებაში. მეგობრებო, როდესაც მედია ჯიბეში ყავდა ჩასმული, როდესაც პარლამენტი ქონდათ ერთპარტიული, როდესაც ადამიანის უფლებებს არ ღვევდით და მე ტელევიზიებში სხვა რამეს უყვებოდით ხალხს, საკუთრებას არ თმევდით, როდესაც სტრატეგიული ობიექტები რუსებს მიყიდეთ, მაგაზე პრორუსული პოლიტიკა რა უნდა არსებობდეს, მაგას თქვენ აკეთებდით და ჩვენზე როგორ გიბრუნდებათ ენა, რომ საერთოდ გვადანაშაულებთ პრორუსული პოლიტიკის გატარებაში. ეს არის სიმართლე უბრალოდ.